თოფაძე მრეწველებმა დღეს ნიკო სულხანიშვილის სახელობის მუსიკალურ სასწავლებელში აღმრჩეველთან შეხვედრა გამართეს და თელავის მოსახლეობას საკუთარი პარტიის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები წარუდგინეს. როგორც თელავი ყვარლის, ისე თელავი ახმეტის ოლქში შეხვედრაზე ისაუბრეს პარტიის პროგრამაზე და მთავარ მიზნად რუსეთის ბაზრის გახსნა დაასახელეს. პარტიის მთავარი მესიჯი მოსახლეობისთვის იყო მრეწველობა, რომლის ხარჯზეც მოხდება საქართველოს ეკონომიკის განვითარება. Ჩვენ პირდებით აღმრჩეველს რომ აუცილებლად დავაბრუნოთ რუსეთის ბაზარზე, რომელიც 125 მილიონია ქართველი და მითუმეტეს კახელი გლეხებისთვის. აუცილებლად უნდა განვითარდეს ადგილობრივი წარმოება, რასაც სჭირდება რუსეთის ბაზარი, სადაც გაიყიდება ჩვენი პროდუქცია. ჩვენ ვართ აგრარული ქვეყანა, აგრარული სოფლის მეურნეობაზე ვართ დამოკიდებულები. აქედან გამომდინარე, ჩვენ სოფლის მეურნეობა თუ გვინდა რომ ავაღორძინოთ, პირველ რიგში უნდა მოვიპოვოთ ბაზარი, სადაც გავყიდით ჩვენს მიერ მოყვანილ პროდუქტებს. საქართველოს დიდი პოტენციალი აქვს, მაგრამ სამწუხაროდ იმ პერიოდში 90-იან წლების მეორე ნახევარში განსაკუთრებით შემოგვესია ძალიან რჩეველი უცხოელები და გინდა თუ არა, არ გინდა თქვენ სოფლის მეურნეობა, არ გინდა წარმოება. თქვენ გაატარეთ ნავთობსა დენის ბაქო-ჯეიხანი, თქვენ სატრანსპორტო კორიდორი იყავით და ტურიზმი. აი მით შეინახავთ თავსო. ამას აყვა ჩვენი ყოფილი ხელისუფლება და ამიტომ დაინგრა ეს ქვეყანა.